ხა მაღაზია პელირება. რა მნიშვნელობა აქვს ბრაზილიაში რა, ცუდი იქნება საქართველოს იმისაში გედი რა, სხვა ქვეყანაში? არა, მაგას ხო მნიშვნელობა აქვს, შეიძლება სადარი შეჯიბრი, ამას შეიძლება დისლოკაციას აზრი არა აქვს. ხოდა მაინც და მაინც პოლიტიკა. არა, რაღაცა ის ეს არის. არ არის ეგრე. პოლიტიკა ჩემი სამშობლო სიყვარულია და ხა სად მოიგებ არა არის. Особое слово благодарности Казани и Татарстану за организацию этого спортивного праздника. ადი არ დაყოს დარჩება მერე სადმე იქ. შენსკენ და წერები ძიო გაიჩა ბატა აღარ უნდა დათო მარცხინა და შენსკენ მეტი არაფერი წერები ამუშავ ისევე ქცავლება აი ეს აი ქცავლება ამუშავა იმუშავა აი გან იმუშავა აღარ უნდა ორჩა აი გან აი ეს შიდო შიდო ხა ისევე ხელი მარცხინა ზებოდა შიდო შიდო ბიჭო მარცხენა, მარცხენა ხელი. ავასატაკეა ის რა? მიგრძოლდა. აი ხა იქნება გდება. კიდე ტენდი, კიდე ტენდი, კიდე მომწაიფო, დაიფო, დაიფო, დაიფო. ოპო. ისა, ცაცია. შეხედა ამოდი მარცხენა თხომი ზემოდან გადასა. შენ ნიჭი და უმაში, ხელა მომზადებოდა კათკაცო, შენ იარეგია. მათკაც, მათკაც, მათკაც. მომზადებოდა გამბლობში.
მაგაზი გამო გასაფრთხილებელი არ ვიყავი და არც წინა უნდა მოვიდე.
ძალიან მინდოდა ჩემპიონობა, ფეროკაჩენ და მინდოდა რომ ჩემპიონი გამხდარიყავი. ევროპის ჩემპიონი არ ყოფილა, არც ახალგაზრდებში, არც დედებში და ესე თითქოსო რომ ჩემპიონი რომ გამხდარიყავი ჩემპიონი. თითქოსაც შეეხება ფინალში ვერ ვიღებდი ჩავლებას, იმიტომ რომ ტრავმები მქონდა. ეგეც სასტორია აქვს, ოფიციალური ეტრონის ოთახი სადაა? იგივე სასტორია აქვს. შეიძლება неправильно показывает. Сейчас посмотрим. Друг, это да неправильно. Смотри, так правильно. Играешь 900, 200 там. У меня есть чуть-чуть время, я сейчас делаю. Ну, у тебя есть время, у нас нет времени. Если нет времени. Официально взвешивание 7 часов. Да, официально, но неофициально. Неофициально в половину. Облакат времени, пожалуйста, там взвесьтесь. А я там нормально показывает. Сильно, мне надо копировать для вас протокол. Да, да, сам может быть, сам удачи. Вот. დავიდოთ ესე კიდე? ხა? ხა. ისე ვიზავ. დახეული მაქვს და ვერ შეაქვს. დახეული და ჩავშევი და შემიძლია. განა გადავიტრე და დავთი. ა დაიდე ვიდი. რუსა დააწვინე და ფეხზე დაატვისა დაიდე. რამინდა მასაჟი. მასაჟი არა. აბა რა მინდა იქ რატო დავწვინე? კაი აბა ია შენ როგორც გინდა იარე გაიგე. იქ რა უყავი ეჭები ჯადო გაუკეთე გადააღდი სამას. არავის არ უნდა დაწვენა ვინა რა. მოიჩი რამე მოიჩი და ისე იარე როგორც შემიძლია. სადიმ სანჯოს ბაინს გაუკეთე მასაჟი. და ეს ტერამ და ღერა დაავა. Ერთი შეიძლება ვერ მოინდომა რა. ოიმე. ეტე. ამოვას ამას აგლეჯინე და უკვე მარცხენა ზაფხულს ამით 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 მოყვდა შენ თავზე კუდება
ახსოვს იმას ისე და იაპონიის ისე და იაპონიის ესე და უდი ამას ისე არ უნდა დავდი ახ ყოველთვის მარცხენა ხელი ახსენდი ამაში დაგიხსენ ამას მარცხენა ხელი არ იყო საიზღარი ოლიმპიადაზე მოიგებს და აი ვინცით ის არ მინდა ესია ისია იმიგან არაფერი გამომა თავჩაღუნული შრომობდი და აგერძმაო შედეგიც ერთმა ძმაო გადამოხდა ატავზე მემარჯვენე მემარც აღარ არა და იცი რომ მომზადებული. წმედა გიხდები. ია მოწავალე და მოიკლო ხო ხედავ ხელში რომ ვერ წელს შევრჯობინეს თქვა ვერ ხელებს შევრჯობინეს. და
ღვთმოძროვა დაუწეხო საერთოდ. Thank you.
იგივე. ისმე. გაიხარი, გაიხარი. იო, დავაყოლოთ. მადლობა დიდი, მადლობა. გაიხარი. აჰ, საკურა. რატა და გუზე. კი. მოკლეს. შეიძლება ჩაიარა შეჯიბრმა. საქართველოს კაზაში მოიპოვა მერვე ოქროს მედალი 7 პირაჩი და გახარებული გულით ქართველ გულშემატკივრად დიდი მადლობა გარდაჭერისთვის. კარგი. ესეულებს რა თქმა უნდა და აი ამ განწყობით მიემგზავრებით ავტობუსით ახლა სასტუმროში, ხვალე საქართველოსში და მემზადებით უკვე რიო დე ჟანეიროსთვის. მე მინდა მადლობა უთხრა როგორც ოლიგურის ექიმა ვარლამ ლიპარტელიას, როგორც გუნდის კაპიტანს, გუნდის მობილიზებისათვის. შემდეგი გაჩერება რიო დე ჟანეირო. მადლობთ. იმ ხარდაჭერისთვის, რომელსაც ბიჭები გზნობდნენ გასვლისას და თუნდაც იმით, რომ თუ რა ხდება კულისებში, ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი გულშემატკივრისთვის და დიდი მადლობა, რომ აი ესე უკვე რამდენიმე შეჯიბრია და ინტერესება არის და ეს ალბათ დიდი мотиваცია იქნება საომალოდ ოლიმპიური. Вот сейчас я могу свободно сказать, как Иван Грозный, что я тоже Казан брал. И потом Рио возьмём. Вали. Вазаг. Через Казбеги წავიდეს უთხარი. Вазаг Казан брал. Ларсис უღელს ეხები, давай, უთხარი და როკის გვირაბი. ეხა ვაზაგ ერთი кайი შეკრება ამას რუკა და გამოვარდო შე მაინც ბანკარით მიდიხარ. დიდი რუკა ეკლება და ამ კაც შორტა ბოლშენ ადრესკოდა თორემ შეიძლება აი მანქანით არჯობია შენ საჭესთან ვაზაკ და